ასე სხდომა მიდის ბიჭო და თავისთავად 1600 კაცი ესწრება ასე ახლა რიადები ასავსე ბიჭო. ვიღაცამ დაამცხივა ბიჭო. დაამცხივა? შემოტრიალდა იმ წუთასვე სტალინი და იკითხა, ქტო ჩიხნულო რა, ვინ დაამცხივა? ვინ და? ვინ გეიყედა ახლა? მაგ მეეპარებოდა ახლა. ვინ გეიყედა ხმაზე მე დავამცხივე ხო დედა ქონა იმას მოტყუნე. თავისთავად ვერ გეიღო ვერავინ ხმა. გევიდა რაღაც რამდენიმე წამი და ქტო ჩიხნულო, ქტო? კიდე იკითხა და არ გეიღო არავინ ხმა. რა სტრელიათ პერვი რიადო. ე? დეინახე ბიჭო. 88 კაცი. გეიყვანეს დახვრიტეს. ქტო ჩიხნულო? კიდე იკითხა. ვერ გეიგო ბიჭო. კიდე ვერ? რა სტრელიათ ვტაროი რიადო და გეიყვანეს მეორე რიადი, ეს კაცი თვითონ მეოთხე მეხუთე რიადს სიდის და ამან იმ რომ ჩათვალოთ, всё, დედა მაქვს მოტყუნი, მე არაფერი აღარ მიშველის ახლა და ქტო ჩიხნულო რო თქვა მესამე და ია ჩიხნულ ტავარიშ სტალინო. ბუც რო ბიჭო. შენი მაგის დედა ხო მაგის დედა ხო რა 40 წამედგო 96 კაცი დახვრიტა ბიჭო. 24 ყირგიზი იყო. 1100 ტაჯიკი ბიჭები იყვნენ, მაგარი ბიჭები. ქართველებიც იყვნენ და არაფრის გულის კაცს უნდა და უბრალოდ სიყვარულს რო თქვა, კარგად იყავი ძალიან ძალიან ბევრი სიყვარულის ხალხი დაიხვრიტა. აი.